გამარჯობა. თუ მასაჟის სწავლა გაქვს გადაწყვეტილი და არ ხარ დარწმუნებული და არ ხარ ჩამოყალიბებული მაშინ სად ან ვისთან მიხვიდე სასწავლებლად, მაშინ მე ჩემი გამოცდილების გაზიარება შემიძლია შენთვის. თავის დროზე ჩემთვის ანგარიშგასაწევი პიროვნების რეკომენდაციით მოვხვდი კლინიკა რუთში ლელა ლელუაშვილთან. თუმცაღა აქვე მინდა გითხრათ, რომ თავიდან როდესაც მასთან მივდიოდი, არ მქონდა გადაწყვეტილი ბოლომდე დავრჩებოდი თუ არა, რადგანაც მიმაჩნია, რომ ნდობის ჩამოსაყალიბებლად მხოლოდ და მხოლოდ სხვა ადამიანის რჩევა და რეკომენდაციები არ არის საკმარისი. ვფიქრობ, რომ ადგილზე უნდა მიხვიდე, რაღაცები შენ თავით უნდა ნახო, რომ შემდგომ დარწმუნდე. როგორც გითხარით, ასეც მოვიქეცი, მივედი პირველად სატესტოდ მასთან და ჰოი საოცრება დამხვდა სასწაული ადამიანი, რომელიც არის ძალიან პოზიტიური და მე მასთან გადავწყვიტე, რომ სწავლა გამეგრძელებინა. გავიარე ანტიცელულიტური საკორექციო მასაჟის სრული კურსი, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული და მე ამითი ვარ ძალიან კმაყოფილი.